და ძალიან მომწონს ისა კიდე, აი მამების ამბავი რო არ აბაყვება ხოლმე კარგად რა. ეს კაი საქმე მოვიშორეთო, ხო იცი, მამების თემაზე როა. ძმები რო არიან რა. ხო და იცით ეგა? მე არ მამ ორი ძმა არის რა, კახელები და მამა გარდაეცვალა და არც ერთი ხა არ ელაპარაკებოდას ვერ ვიტყვი, მაგრამ თლათ ახლა არ ლაპარაკობდნენ, ხო? აა ესე რა. და გარდაიცვალა ეს საწყალი კაცი და ეს უმცროსი კიდე არა უშავს, რომ უფროსი ძალიან უხეში გამოუვიდა რა. და ჯვარი გვეწეროს ყველაფერი კაი ქონდეს, მაგრამ პატარა წამოხდილი აქვს სასახლეზე, სუდარაზე ტუფლები უჩანს რა. და შევიდა ესა. შევიდა დახედა, ო, დაირტყია ხან ტუფლი. პატივისა. რა გის დედა ვატირე მაგის. ეს.